აზროვნების აკადემია და ჩაის ქართული ბრენდი გურიელი წარმოგიდგენთ. ჩემი დამოკიდებულება წიგნებისადმი ადვილი არ ყოფილა. Იმიტომ რომ ყოველთვის ბავშვობიდან მოყოლებული და დღემდე მოყოლებული კითხულობდი ძალიან ნელა და იმის გამო რომ კითხულობდი ნელა, ჩემთვის დიტანიანი წიგნების კითხვა იყო სერიოზული პრობლემა. Და საბოლოო ჯამში გადავწყვიტე რომ მეკითხა რამე ისეთი რომელშიდაც მარტივად არა, მაგრამ პირიქით უფრო რთულად ეწერებოდა და ერთგვერდზე დატეული იქნებოდა უფრო ღრმაშინ არსის სათქმელები. Და ბუნებრივია რომ ესეთი ლიტერატურა იყო უფრო ფილოსოფიური, უფრო სპეციფიური და სადაც ნაკლები ბუნების აღწერა იყო ხო. Და მახსოვს პირველი წიგნი რომელმაც ესეთი დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე რომელმაც ესეთი პიდე შემიძლია თქვა რომ ესეთი გამიჩერა დრო ეს იყო ალბათ პლატონის დიალოგები. იმიტომ რომ პლატონის დიალოგებში იყო ის ელემენტი რომ ამის კითხვა მაძალებდა კრიტიკულ აზროვნებას. Da kritikule azroneba aris iseti ragatsa rom tu ertkhel shemogebara mere svanerat vegar gaagzeleb tskhovrebas is khma romelits shens tavshi svaus kitkhvas ratom sul qovotvis jghers da amis mere ukve iseti vegar kha rogorits iqavi manamde da maqsos iqo რამოდენიმე დიალოგი ერთ-ერთი იყო რაც დღემდე მოყოლებული ძალიან ხშირად მიწევს ამის თქვა გადამეორება და გარჩევაც კი ეს არის ცნობილი დიალოგი რომელსაც ქვია ევთიფრონე და პირდაპირ საკითხი დასმული იყო ესეთნაირად რომ რა უფრო მნიშვნელოვანია რა უფრო მაღლა არის ღმერთი თუ კეთილსინდისიერება და ეს ისეთი კითხვა არის რომ დღემდე მოყოლებული შემიძლია რომ დაუსრულებლად ვიმეორო. ანუ ფაქტიურად ეს კითხვა დაიყვანებს რაღაცაზე რომ ნებისმიერ ცნებას რომელსაც ავიღებ და რომელსაც ვფიქრობ რომ აი ეს ესია შემიძლია დაუსრულო კითხვა საკუთარ თავს რომ რა იცი რომ ესია. და შემდეგ მოდის პასუხი რომ ის ვიცი რომ აი ვიღაცამ თქვა და რა იცი რომ ის ვიღაცამ რო თქვა ის ესია. Da mere modzebni kidev ragatsa imis gamamasamartlebos da asashemdek da qovoltvis rodesats svao imis kitkhvas rom ra itsi rom es asia sabolo jamshi shenshi aghvidzebs imas romelmats itsis da mere khvtebi ro es tsodna rats ar unda garedan movides garedan mosul nebismier tsodnas dausov kitkhvas ra itsi ro asia manam sanam shignit ar gaighvidzebs imis mtkmeli rom ეს ესია და წყალი ამას არ გაუვა. ეს არის ულამაზესი პროცესი, ალბათ ეს არის პროცესი, რომელმაც ფილოსოფია შემაყვარა საბოლოო ჯამში აზროვნებაც, წიგნიც, ლიტერატურაც და მთლიანად ეს სამყარო ამისთვის ალბათ ღირს დაბადება, ამისთვის ღირს ცხოვრება, იმიტომ რომ ამ პროცესის ბოლოს ხდები ის, რაც მართლა ხარ. ალბათ რაღაცა ეს ტიპ არ ვიცი მე ვინ როგორ აღწერს, მაგრამ ეს არის რაღაცა განთავისუფლების პროცესი. ეს არის პროცესი, როდესაც შენ აზროვნებ და არა სხვის აზრს იმეორებ საბოლოო ჯამში. ეს არის იმდენად სასიამოვნო პროცესი, რომ ალბათ ყველა სხვა მიწიერ თუ ზეციურ სიამოვნებებს ალბათ ჯობია იმის განცდა, რომ შენ თვითონ აზროვნებ და არც დეკარტესი აღარ მიკურს იმის მერე კაცი, რომელიც ამბობდა, რომ ახან ვაზროვნებ, ესე იგი ვარსებობ.